ჰაი. რას მილოცავ? ვალენტინობას? ვალენტინობა რა არის საერთოდ? რა არის და ამ დღეს ბიჭი აძლევს გოგოს ყვავილებს და საჩუქრებს. აა, ეგ თვითონ ვალენტინმა დაიბარა? კი, ეგრე დაიბარა. არა. ვალენტინს არ დაუბარებია, მაგრამ რა თქმა უნდა ეს დღესასწაული წმინდა ვალენტინთან არის დაკავშირებული, რომელიც მოწამის სიკვდილით დაიღუპა და სიყვარულთან ასოცირდება და ამ დღეს ტრადიციის თანახმად ადამიანები თავის საყვარელ ადამიანებს სითბოსა და სიყვარულს ჩუქნიან. ნუ რა თქმა უნდა, საჩუქრებთან ერთად ჩოკოლადები, ყვავილები და ასე შემდეგ. მთავარი კი ის არის, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი ყოველ დღე და არა მხოლოდ ვალენტინის დღეს. კომენტარებში კიდე დაწერეთ რა საჩუქარს ისურვებდით, ან რა საჩუქარი მიიღეთ ამ დღეს. ყველას გილოცავთ ვალენტინობას.